ანტიწვიმა. რა არის ანტიწვიმა? ეს არის გერმანული ფიორხის ბრენდის შუშის საპოხი საშუალება, რომელიც გამოიყენება სწორედ წვიმის საწინააღმდეგოდ. ეხლა კი აგიხსნით, როგორ მუშაობს ეს ხსნარი შუშაზე. შეიძლება ვერ წარმოგიდგენიათ, მაგრამ ავტომობილის საქარე მინას აქვს უხილავი მიკროფორები ზედაპირზე. სწორედ აი ამ მიკროფორებში ჯდება წყლის მასა და ვერ ახდენს შუშის საწმენდი იდეალურ წმენდას. ხშირ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ შუშის საწმენდები ვერ მუშაობს იდეალურად ან დაბალი ხარისხის შევიძინეთ, მაგრამ რეალურად შუშის საწმენდმა რომ იდეალურად იმუშაოს, ამისათვის აუცილებელი არის სწორედ აი ესეთი საპოხის საშუალებით შუშის დამუშავება. ეხლა კი მიყევით ამ ვიდეოს ბოლომდე და ნახავთ, როგორ უნდა დავამუშაოთ აი ამ ხსნარით შუშის ზედაპირი და როგორი ეფექტი ექნება. პირველ რიგში შუშა უნდა გავასუფთავოთ იდეალურად. მე ქაფში გავრეცხე ახლა ეს, მაგრამ შუშის საწმენდი ხსნარით მაინც უნდა დავაზღვიო, რომ მაქსიმალურად იდეალური გამოვიდეს. ეს არის შუშის საწმენდი ხსნარი, რომლითაც მაინც დაზღვევას გავუკეთებთ, რომ ცხიმები არ დავრჩეს შუშაზე. ცოტა ხანი დავაცადოთ, ხსნარი ცხიმს შეჭამს, ასე უხეშად რო ვთქვათ და შემდეგ ტილოთი კარგად გავასუფთავოთ. დავიწყოთ გაწმენდა. აი ესე წრიული მოძრაობით კარგად შევზილოთ აი ეს ხსნარი, რომელიც შუშას ასუფთავებს ცხიმებისაგან. ეხლა ამ პროცესს ბოლომდე არ გადავიღებ, კარგად დავამუშავებ და ასევე თქვენც კარგად დაამუშავეთ. კარგად დავამუშავე. ეხლა კი მშრალი ტილოთი იდეალურად გავწმენთ, რომ სისველი არ დაიტოვოს შუშაზე. აი ესე კარგად დავაწვეთ, რომ მაქსიმალურად შუშის მიკროფორებიდან ამოვიღოთ სითხის მასა, რაც იყო დადებული შუშაზე. ცოტა შრომატევადია, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოვა ძალიან მაგარი. დასრულდა შუშის გაწმენდის სამუშაოები, ეხლა კი გამოვიყენებთ უკვე ამ ხსნარს. და ჯობია რომ ხელთათმანი გამოვიყენოთ. აი ესე პატარა ნაჭერს ავიღებთ. დავასველებ აი ამ ხსნარით და უნდა შევზილოთ. აი ესე დავასველოთ. თავისთავად ხსნარსაც გავზოგავთ, რომ ტყუილად არ დავხარჯოთ. შეგვიძლია დიდ ნაჭერზედაც დავასხათ, უბრალოდ ბევრი ხსნარი დაიხარჯება. აი ესე შევზილავთ ამასაც წრიული მოძრაობით და მაქსიმალურად დავაკვირდეთ, რომ ყველგან გაუსვათ, რომ არც ერთი ნაწილი დაგვრჩეს დაუმუშავებელი. უნდა დავაწვეთ და უნდა შევზილოთ შუშაში, რაც უფრო მაგრად დავაწვევით, თავისთავად ფორები უფრო ამოივსება და დიდი ხნის განმავლობაში შევინარჩუნებთ აი ამ ეფექტს, ახლა რასაც მიიღებს შუშა. ამ ხსნარს მითითებული აქვს, რომ მუშაობს 1 თვემდე პერიოდით და ყოველ, თვეში ერთჯერ უნდა ესეთი დამუშავება და ჩვენი შუშა ავტომობილის საქარე მინა იქნება ყოველთვის იდეალურად სუფთა წვიმიან ამინდებში. ეხლა ცოტა ხანი უნდა გაჩერდეს შუშაზე ეს ხსნარი და რომ შეშრება, შემდეგ სუფთა ტილოთი, მშრალი სუფთა ტილოთი უნდა გადავაპრიალოთ ისევ ესე წრიული მოძრაობით. აი ესე
დავაცდი ახლა გაშრება და გადავასუფთავებ და უკვე გავიყვან ავტომობილის დასატესტად. ამ წუთას გარეთ წვიმა არის. სხვათა შორის გაითვალისწინეთ, წვიმიან ამინდში გაკეთება არ არის რეკომენდირებული. უბრალოდ ვიდეო უნდა ჩამეწერა, დაგეგმილი მქონდა და მაგიტო ვაკეთებ ახლა, თორე უმჯობესი არის გაკეთდეს ეს მშრალ ამინდში, რადგანაც ახლა წვიმიან ამინდში არის ტენიანობა მაღალი, ჰაერში არის წყლის შემცველობა მეტი ვიდრე მშრალ ამინდში, ამიტომაც როდესაც შუშის დამუშავებას ვახდენთ, თავისებურად კონდენსატი ჩნდება შუშაზე. ამიტომაც 100%-იანი ეფექტი ასეთ ამინდში არ იქნება ვიდრე მშრალ ამინდში. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. ეხლა ეს გაშრება, შემდეგ გავასუფთავებ იდეალურად, გარეთ როგორც გითხარით, წვიმიანი ამინდია, წვიმს და გავიყვანოთ და დავტესტოთ როგორი ეფექტი ექნება. გავაჩერეთ 10 წუთით და ეხლა მშრალი ტილოთი, რომელიც არ გამოგვიყენებია ამ შუშაზე, არც ერთ ეტაპზე, აი ეგეთი ტილოთი, ჩამოვასუფთავებ ზედმეტ ხსნარის მასას, რომელიც ადევს შუშას. სხვათა შორის, აი ამ ხსნარის გამოყენება შეგიძლიათ როგორც ავტომობილის წინა საქარე მინაზე, ასევე გვერდით ამინებზე, სარკეებზე, ასევე მოტოციკლის ჩაფხუტის ვიზორზე, ანუ შუშაზე და იგივე ეფექტს გამოიწვევს, რასაც საქარე მინაზე. ანუ წყლისგან დაიცავს, რომ წყალი არ გაჩერდეს ზედაპირზე. ვინც ახლა Facebook-ზე უყურებთ ამ ვიდეოს, შეგიძლიათ YouTube-ზე გადახვიდეთ, ლინკს დავტოვებ კომენტარებში და უფრო ცლად ნახავთ ამ ვიდეოს. ახლა Facebook-ზე იქნება შემოკლებული ვარიანტი და YouTube-ზე ნახავთ უფრო ცლად. დავასრულე შუშის დამუშავება ფიორხის ბრენდის ანტიწვიმის საშუალებით და უკვე მზად არის დასატესტად. ასევე შეგახსენებთ, რომ შუშის საწმენდები დავტოვე ძველი, მაგრამ ჯერ მაინტერესებს, როგორი ეფექტური იქნება ანტიწვიმის საშუალება ძველ საწმენდებზე. ამიტომ ჩავატაროთ ტესტი, გავიაროთ წვიმაში და შემდეგ თუ საჭიროება მოითხოვს, დავაყენოთ დენსოს საწმენდები. აბა წავედით. დაიწვეთები უკვე არ ჩერდება, თავისით მიედინება შუშიდან რა. ნუ არ იკარებს შუშა ფაქტიურად. უკვე მომწონს ძალიან მაგარი. შეგახსენებთ, რომ აყენია საქარე მინის ძველი საწმენდები და ვნახოთ ანტიწვიმით დამუშავებულ საქარე მინაზე, როგორ იმუშავებს ძველი მინის საწმენდები. ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა და დღეს ჩვენ დავტესტეთ გერმანული ფიორხის ბრენდის ანტიწვიმის საშუალება, რომელმაც გვიჩვენა ძალიან მაგარი შედეგი. შემდეგ ვიდეოში კი ჩვენ დავტესტავთ ავტომობილის საქარე მინის საწმენდს დენსოს ფირმის. ამიტომ აუცილებლად მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, ასევე გაუზიარეთ ეს ვიდეო თქვენს მეგობრებს და გამოიწერეთ ჩვენი არხი. იმისათვის, რომ სხვა საინტერესო ვიდეოები არ გამოგრჩეთ. აბა დროებით.